გამარჯობათ მეგობრებო, დიდი ხანია ვიდეო არ დამიდია. მოგლეთ შევიძინე ოსმან დემბელე. ძალიან კარგი ფეხბურთელია, უბრალოდ ვერ ვიყენებ ჯერჯერობით როგორც ჰალანდს, ასევე ლამინ იამალს, ტიბო კორტუას, კვარაცხელიას და ეგეთ ამბებში ვარ. ვერ ვიყენებ იქიდან გამომდინარე, რომ არ მყავს გაძლიერებული, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ სკამზე ძირითადად ავტომეიჩინგით ძლიერ შემადგენლობას მიყენებს. აქედან გამომდინარე მიჭირს ბევრი ისეთი ფეხბურთელების დაყენება, როგორიცაა კვარა, დემბელე და რავი, ეგრე რა. დღეს ვეთამაშებით ელჩეს დივიზიონ 1-ის მე-14 მატჩს, ასე ვთქვათ, ფინალიდან ერთ მატჩს. გაძლიერებული, ასე რომ ვთქვათ, გუნდები, საკმაოდ გაძლიერებული ამ ბოლო განახლებიდან, ვინც აკვირდებით ამ ყოველივეს. სუსტი გუნდებიც კი საკმაოდ სტაბილურ შეტევას ახორციელებენ, ან დივიზიონის ბრალია, ან შესაძლოა მართლაც გუნდები არის, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად გაძლიერებული რა. რასაც მივესალმები, იმიტომ რომ აღარ იქნება ის უაზრო თამაშები, ეს ლიგის ტურნირებზე ვიძახი, როგორიც არის ხოლმე. საკას მარცხენა, იდეალური აქვს, მაგრამ ამ შემთხვევაში არ გაამართლა. პლუს ამას ვინისიუსი ავწიე 90 რანგამდე, ასევე გეგმაში მაქვს, რომ კვარაცხელიაც დავამატო ვინისიუსის ერთად გაძლიერების სახით, მაგრამ ალბათ მთლიან გუნდს გამომაგსავ მაშინ, როცა კრისტალები მექნება მინიმუმ 900. ამ 900 კრისტალის აგროვება ძალიან მარტივად შემიძლია. ეხლა ნახეთ როგორი რაღაცა რო გავაკეთო რა. თითო დღეს, თითო ვიდეო რო დავდო, ანუ 15 დღის მანძილზე რა. ყველა ვიდეო, ასე ვთქვათ, ზოგი გავარდება, ზოგი არა, მაგრამ თითოეული თამაშის ვიდეო რო დავდო, დიდი ალბათობით 15 დღეში ეგრე არიზებს. ან შემიძლია ეგეთ რაღაცა გავაკეთო, რომ რამოდენიმე ვიდეოში მაგალითად ერთი ვიდეო იყოს მაგალითად 3-4 მატჩიანი თავის მომენტებით, ამონაჭრელებით და ეგეთ რაღაცები. ძირითადი დრო რაც ამ ერთ თვეში მე დაუთმი არის ონლაინ მატჩებს. იქიდან გამომდინარე, რომ ონლაინ მატჩზე ძალიან ბევრი კარგი მოწინააღმდეგეა, ბევრს უკვე ძალიან მაგრად აქვს დასპეცებული თამაში, როგორც წყობაზე, ასევე ზოგადად პერსონალურად მოთამაშის ინდივიდუალური სკილი თუ რავი რა ქვია, მოგლეთ რა დაუძახო, ანუ ფინტაობენ ზეიდეალურად რა, ანუ მე არ ვიძახი ხა ხელის ასმით როგორც კეთდება, ანუ ჩოლეული თავზე გადაგდება, მობრუნება. არა. ჯეოსტიკით, ანუ კონტროლით ზეიდეალურად მართავენ თითეულ ფეხბურთს. მეც მინდა ეგ დავამოღამო, მაგრამ მიჭირს, იმიტომ რომ არ ვთამაშობ ხშირად ამ დრიმლიგას, ძირითადად ვერ ვიცლი ხოლმე დრიმლიგისთვის, იმიტომ რომ ცალკე პრობლემებიც მაქვს, მარტო დრიმლიგას რო არ გადავაყვდე, ამიტომ ვერ ვიცლი. რავი, არა მგონია ეხლა დიდად აქტიური ვიყო, არა შეიძლება ვიყო, იმიტომ რომ არ ვიცი რა, ესე ვიძახი და მე როგორც ხდება ხოლმე რა, ერთი თვე სტანდარტულად ვქორები, რაც არა მიზანს შეწონილი, არხისთვის 407 გამომწერზე ვართ ამასობაში და 500 გამომწერამდე სულ რაღაც 93 კაცი გვაკლია და იმედია რომ მალე ავალთ 500 გამომწერზე. რაც უფრო მალე ავალთ 1000 გამომწერზე, მით მალე დაიდროპება. ოჰო, რა დარტყმა და რა გოლი საკასგან თან მარჯვენათი ბიჭო, არასამუშაო ფეხით. სულ არ ველოდებოდი ხა ამ გოლს. ხო და რას ვიძახდი? 1000 გამომწერზე რაც უფრო მალე ავალთ, მით უფრო მალე დაიდროპება დონაციის პონტი რომელიმე აკაუნტზე, არ ვიცი ეს ვისი აკაუნტი იქნება, რა იქნება, მაგრამ
აშკარად მაქვს ეგ გეგმაში რომ მინიმუმ ალბათ 6000 ქოინი და 1500 კრისტალი დაუდონატო თუ მეტი არა ну გეგმაში მაქვს რა ვნახოთ როცა 1000 გამოწერს აუცილებლად რენდომულად შევარჩევ არხის გამოწერს და რა თქმა უნდა რენდომის პრინციპით ვინც ამოვა ну ეს ყველაფერი გაკეთება ლაივზე რა შევალ მის აკაუნტზე და ჩვეულებრივ დავადონატებ ლაივზევე მე გამოვალ და თვითონ იგივე კოდით შევა ну ალბათ სტრიმზე არ ამგონია რომ გამოვიდეს იმიტომ რომ ბევრი შევა მაგრამ მის აკაუნტზე მოკლედ და შესაძლოა მოხდეს ართ მევა აკაუნტის ამიტომაც სტრიმის მერე ან ეგრე და ამასობაში 3-0 მშვენიერი მე ხა 3-0 ისე გავიკვირე კი გონება იმას ვეთამაშებოდი ატლეტიკოს ან რეალ მადრიდს ან ბარსელონას მაგრამ რეალ მადრიდს რომ ვეთამაშო ამაზე ნაკლები გუნდი მაინც არ ყავს რეალ მადრიდს დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე კორტუა მე მყავს ვინისიუსიც მე მყავს ვალვერდე მე მყავს და რა კაი დარტყმა რა ვიცი ბევრი რეალის ფეხბურთელი ყავს ბაპე ვინისიუსი ტიპო კორტუა ვალვერდი короче რავი კიდე ვინ ეს ან ვიფიქრობ იყოს რეალის და კრისტალ პალას ეს არის ბრედრი ბარკოლა უნდა უკვე მე რამდენი ვანდის არ იმინდა короче და ბარკოლას არ მინდა ეს ბარკოლა ну აქედან ვერცეთი ვერ ავიღე ვერასოდეს და ხო 46-ზე ავედი ამასობაში ну კლანისში რა ხდება 1,200,000-ზე ვარ საზოგადოება ну ჩვენებიდან ზინედინ ზიდანი აქტიურობს ну თითქმის ერთი დღის უკან იყო მეც ასე თუ ისე ნორმალურ ლისტში ვარ მაგრამ ეგ არაფერი თუ იმის მოგესურვება შემოსვლა ლაივზე ამ ყოველივეს დაგიდასტურებთ და ვეცდები რომ ლაივზე ბევრი ქართველი შემოგიერთოთ კლანში და გახდეთ ჩვენი კლანის ერთ-ერთი საუკეთესო წარმომადგენელი ასე ვთქვათ როგორც თამაშებში ასევე ონლაინ ტურის და რავი ზოგადად ლისტებით ვალვერდის ასი გამოუვიდა დარტყმის ნაცვლად და რავი ეგეთი მსუბუქი დარტყმა რატო გააკეთა არ ვიცი მაგრამ პასი გამოუვიდა აშკარად 90-იანი ვინისიუსი ვერაფერს ვერ შვება ხო დეიონგმა რა კარგად ჩაჭრა ბურთი ну როგორც მოგეხსენებათ ხო ახალ ტაქტიკას რაც შეეხება ახალი ტაქტიკა გვაქვს 4-4-2-ის თუ 4-5-1-ის თუ 5-2-ის მეც რომელიღაც იყო ხო 4-5-1-ისაა короче თუ ორცები 4-2-3-1 თუ ორცები ეს უნდა იყოს რა ვიცი კი ეს არის შეტევის წყობაა короче ჩვეულებრივ პასებით გადიხარ ყველაზე მარტივად ნუ ონლაინში ამ ტაქტიკით ვთამაშობ ხშირად იმიტომ რომ კარგად აკეთებენ კომბინაციას ბიჭები ერთმანეთში შეთამაშებული გუნდი რაღაც მყავს პასები წინ ასე ვთქვათ აწევები ისა საკმაოდ სერიოზულ ზეწოლას ახდენს ეს წყობა მოწინააღმდეგეზე. ну გააჩნია ხა ჩემ თამაშსაც ხა მარტო წყობაზე ვერაფერს ვერ ვიტყვი, ნახეთ როგორც გითხარით პრესინგზე აი ესეთი ლამაზი პასები და იქ კიდე ერთი პასი მოვინო მეც მეტი იყო ალბათ. და ეგა აუ საკასი მენა ვერ მივეწე სერი პასი და სარი გარბის
ვალვერდი დაიწევა ამ ბურთს. ესეთი პასებით ვერაფერს ვერ გავხდებით. ამიტომ Jobs აქ აი ესეთი პასი გავაკეთოთ. იქ კიდე კაი წინასწარ დავინახე. პაპეს მივცეთ. უკან დააგდებს და რა კაი დაარტყა მაგრამ ცხრიანში. ვალვერდი რა კაი მარცხენა გაუშვა, მაგრამ არ იყო ისეთი. როგორცაც მოვისურვებდი, რომ გოლი გასულიყო, მაგრამ ეგ არაფერი, ესეთი ცუდი პასების წინ ვერ წავალთ. უბრალოდ კაი პასი იყო, მაგრამ ძალიან სწრაფი და არაზუსტი. მარკინიოსი სხვადასხვის ვისაც ყავთ, გაყიდით, გამაქცეთ. ცენტრალურ ფორვარდზე რო დააყენოთ, შვენიერია, აქ ჩვენი ემბურთი რა თქმა უნდა, წესი და რიგით არ უნდა ყოფილიყო, მაგრამ მაინც. აქ ესეთი პასი, აქ ასე დაუგორებთ. იქ მივცემთ, კაროჩე. და ფედერიკო ვალვერდი გახსნის საგაში, ერთ-ერთი საუკეთესო კომბინაცია, კომბინაციური შეიძლება ითქვას, არის ეს წყობა 4-2-3-1 არის კარგი შეტევებზე. მე მომწონს მაგალითად, დიდად რამის დაუწუნებო ვერ ვიტყვი. 4-4-2-ზეც იგივენაირად ვთამაშობ. 4-4-2 თუ 4-3-3-ზე, ხო? იგივენაირად ვთამაშობ 4-3-3-ზე, იმიტომ რომ გუნდი მაქსიმალურ პრესინგზე მყავს, არ ვთამაშობ პრესინგს, ამეებით, მაგრამ თვითონ შემადგენლობა ისეთ რომ მაქსიმალურად პრესინგზე არიან ორიენტირებული. როგორც დაცვა, ასევე პრესინგი მთლიანად ჯამში იდეალურად გამოსდით. პასები პატარა მინდოდა, მაგრამ არ გამოვიდა. მოდი ახლა გავაკეთოთ ესეთი პასები. იყოს ესეთი პასები, იგივე წინ წავიდეთ და უეჭველი წავალთ. იქ ფეხი ჩაუტოვა და ჯარიმა მაინც მივიღეთ, რასაც არ მოველოდი. იქ სუფთაბურზე ითამაშებს მეთქი. აქ ესე გავუგდოთ. ეს არ არის ჯარიმა, რა თქმა უნდა არ არის. არც უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ ბურთზე ითამაშე ფაქტიურად. ეს ჩვენი არა, თუ ჩვენია. არა, ჩვენი არა. იქ ლივერპული, მილანი თუ მანჩესტერ სიტია. თუ ვინ არის მაის მილ არ ვიცი ვინ არის, მაგრამ ერთი აქვთ. ჩვენ ამასობაში ერთით ნოს ვიგებთ. და მოვიგეთ კიდევ და იქ რა მოხდება, არ ვიცი, მაგრამ ეხავე გავიგებთ. ნახოთ აბა რა მოხდა აქ. ხო, ინტერის მილანი ყოფილა და პენალტების სერიაში აჯობა ინტერის მიმოვალიებს და ვეთამაშებით ინტერის მინალი არა ის რა ქვია კიდე. ხო და მოკლედ აქ ვინა სალიბა ვანდერსარი კუნდე და სალიბაც არის აი იდეალური მცველი. მაგრამ როგორც თქვი ვანდერსარის შესაძლებლად მან სალიბას თუ მერე დააგდებს, მერეც პრობლემა არ მაქვს, რუდიგერი ისა ხმას აღარ ვიღებს. კუნდეც ვიყიდე, დემბელეს ვიყიდე, რა, ბევრი ქალბურთელი ისეთი ვიყიდე, რომლებიც გუნდს წაადგებასავით. შემდეგ მატჩი ვეთამაშებით მონაკოს, ალბათ ბოლო მატჩია, თუ არ ვცდები, დივიზიონ 1-ის, კი ბატონო, მე-15 მატჩია, ფინალი არ არის, მაგრამ რაც არის. შემდეგ ვიდეოში ვეთამაშებით მონაკოს, ინტერის მილანსაც დაუპირისპირდებით, თუ მომცემს ამის საშუალებას, რა თქმა უნდა თამაში. გადავხედოთ აბა. კი,
ფინალს ვეთამაშებით მონაკოს, შემდეგ იქნება ინტერის მილანი დიდი ალბათობით და მესამე გუნდი არ ვიცი ვინ იქნება, მაგრამ იმ მესამე გუნდსაც ვეთამაშებით. თხოვნა დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწევთ ახლა დატოვოთ რაიმე ტიპის კომენტარი, არა უშუალოდ რას გაგისწორდებათ. აბა ნახვამდის და შევხვდებით მომავალ ვიდეოში.